გამარჯობა ყველას. გვერდი 65, გაკვეთილი 18. Le passé composé, წარსული დროის ფორმა, რომელიც წინა ორი გაკვეთილებია უკვე ვნახეთ და დღესაც განვაგრძობთ. კერძოდ კი მესამე ჯგუფის მნებზე იქნება საუბარი. ზოგიერთი მათგანი უკვე ვნახეთ წინა გაკვეთილში, მე-17 თავში, თუმცა დღეს იქნება დამატებით რამდენიმე მაგალითი. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Un voyage mouvementé. ესე იგი, mouvementé როგორ აგიხსნათ? თქვათ არეულ-დარეული, ცხელი, როდესაც რაღაცა შეგემთხვევა და თავგადასავლებით სავსეა, მოკლედ. Guillaume. Alors, ce voyage au Japon, Guillaume არის მამაკაცის სახელი და ეკითხება. აბა, ეკითხება იაპონიაში მოგზაურობის შესახებ. აბა, რას მეტყვი იაპონიაში მოგზაურობის შესახებ. Véronique. Véronique არის ქალის სახელი და ის პასუხობს. C'était bien, mais un peu mouvementé. ეს იყო კარგი, მაგრამ ცოტა თავგადასავლებით სავსე. ან ასე ვთქვათ, ქაოსური. Guillaume. Ah bon, pourquoi? Მართლა, რატომ? Véronique. D'abord, j'ai voulu arriver très tôt à l'aéroport. D'abord, თავიდან, j'ai voulu arriver მე მსურდა მისვლა très tôt à l'aéroport, აეროპორტში ძალიან ადრე, mais j'ai eu un petit problème. მაგრამ შემექმნა პატარა პრობლემა. De réservation de taxi. ტაქსის დაჯავშნისას. ანუ ამ ვერონიკამ ტაქსი ვერ დაჯავშნა და პრობლემა შეექმნა. Il y a eu une confusion avec Alain. გაუგებრობა მოხდა ალანთან. Bref, მოკლედ. Rien de grave. არაფერი სერიოზული. Mais j'ai dû prendre le métro finalement. მაგრამ საბოლოო ჯამში მომიწია რომ მეტროთი მემგზავრა. Guillaume. Tu as pu arriver à l'heure pour le vol? შენ შეძელი რომ მიგესწრო ფრენის დროზე arriver à l'heure ნიშნავს დროზე მისვლა. ანუ შეძელი თუ არა რომ შენი ფრენის დროზე მისულიყავი. Véronique. Oui, et Alain aussi. Qui და ალანი ასევე. Mais nous avons attendu presque 1 heure à l'enregistrement, enfin. კი, მაგრამ ჩვენ დავიცადეთ თითქმის 1 საათი რეგისტრაციასთან. Enfin. მოკლედ. Guillaume ამბობს. Vous avez pu dormir dans l'avion? შეძელით თუ არა თვითმფრინავში დაძინება. Véronique. Oui, mais pas beaucoup. კი, მაგრამ ბევრი არა. On a dû travailler sur les documents pour la grande réunion de mercredi à Tokyo. ჩვენ მოგვიწია გვემუშავა დოკუმენტებზე, რომლებიც საჭიროა ტოკიოში 4 შაბათის დიდი შეხვედრისათვის. კიდევ ერთხელ, on a dû travailler, მოგვიწია გვემუშავა sur les documents, დოკუმენტებზე pour la grande réunion, დიდი შეხვედრისთვის de mercredi à Tokyo. 4 შაბათისთვის ტოკიოში. Alain a voulu discuter plusieurs points. Alain სურდა გაგვევლო რამდენიმე საკითხი. Après, j'ai lu 2 rapports. შემდეგ მე წავიკითხე 2 რეპორტი. J'ai répondu à quelques mails. მე ვუპასუხე რამოდენიმე emails. Guillaume. À Tokyo, vous avez pu trouver l'hôtel sans difficulté? ტოკიოში შეძელით გეპოვნათ სასტუმრო გართულებების გარეშე, ანუ უპრობლემოდ. Sans difficulté არის უპრობლემოდ. Véronique. Oui, mais d'abord à l'aéroport de Tokyo. კი, მაგრამ თავიდან ტოკიოს აეროპორტში
J'ai perdu mon agenda électronique. დავკარგეთ ჩემი ელექტრონული გრაფიკი. J'ai dû aller déclarer la perte. მომიწია წავსულიყავი და განმეცხადებინა დანაკარგის შესახებ. La perte არის დანაკარგი. Déclarer არის განცხადება. On a perdu au moins 2 heures. დავკარგეთ 2 საათი მაინც. Guillaume, quelle histoire? პირდაპირ რო ვთქვათ არის რა ისტორია და შეგვიძლია ვთარგმნოთ ასე. კარგი რას მეუბნებიან, რას მიყვები. Mais après, vous avez vu un peu la ville, j'espère. მაგრამ შემდეგ ნახეთ ცოტა ქალაქი, იმედი მაქვს. ანუ, vous avez vu un peu, ეს ნიშნავს ქალაქს ცოტათი მაინც ეწვიეთ ქალაქს, ცოტათი მაინც დაათვალიერეთ ქალაქი. J'espère არის ვიმედოვნებ. Véronique, non, on n'a pas pu. არა, ვერ შევძელით. On n'a pas eu le temps. არ გვქონდა დრო. Mardi soir, სამშაბათ საღამოს, j'ai voulu sortir un peu, mais j'ai reçu un appel de Thierry. სამშაბათ საღამოს სურდა გავსულიყავი გარეთ, მაგრამ წიერიმ დამირეკა et j'ai dû retourner au bureau pour une téléconférence. და მომიწია დაუბრუნებულიყავი ოფისში სატელეფონო საუბრისთვის, საკონფერენციისთვის. Guillaume ამბობს. Au fait, tu as vu Yoshiko? შეხვდი იოშიკოს? Véronique პასუხობს. Oui, heureusement. კი, საბედნიეროდ. C'est bien. J'ai pu dîner avec elle mercredi soir. კიდევ კარგი. შევძელი მევახშმა მასთან ერთად 4-შაბათ საღამოს. Dans un vrai restaurant japonais. ნამდვილ იაპონურ რესტორანში. Véronique, უпростորად, Guillaume, პასუხობს. Et bien sûr, vous avez bu du saké toutes les deux. და რა თქმა უნდა, დალიეთ საკე ორივე. საკე ვინც არ იცის, არის იაპონური ტრადიციული ალკოჰოლური მსასმელი, რომელიც თუ არ ვცდები, ბრინჯისგან მზადდება. Véronique, ah oui, კი. Et nous avons eu l'occasion de déguster des sushis délicieux. და გვქონდა საშუალება, რომ გაგვესინჯა გემრიელი სუში. Avoir l'occasion, ეს არის გამოთქმა და ნიშნავს შესაძლებლობის მოცემა. ან შემთხვევა, მაგალითად, j'ai eu l'occasion d'aller en Géorgie. მქონდა შესაძლებლობა საქართველოში წავსულიყავი. J'ai eu l'occasion de déguster le vin géorgien. მქონდა შესაძლებლობა, რომ გამესინჯა ქართული ღვინო. ამ შემთხვევაში ვერონიკას მქონდა შესაძლებლობა გაესინჯა გემრიელი სუში. C'était très agréable. ეს იყო ძალიან სასიამოვნო, ძალიან კარგი. Au fait, tu as entendu la nouvelle? გაიგე ახალი ამბავი? Yoshiko va se marier avec un Suédois. Yoshiko ქორწინდება შვედ კაცზე. Guillaume, oui, je sais, j'ai reçu un email ce matin. კი, ვიცი, დღეს დილით მივიღე იმეილი. Je n'ai pas encore répondu. Je n'ai pas encore répondu. ანუ ჯერ არ ვმიპასუხია. Elle a déjà vendu sa maison, je crois. მან უკვე გაყიდა თავისი სახლი, ასე მგონია. Véronique, oui, elle va partir en Suède le mois prochain. კი, ის მიემგზავრება შვედეთში მომდევნო თვეს. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. უკვე ვნახეთ წინა ორთავში როგორ იუღლება პასე კომპოზე. ანუ კიდევ ერთხელ ორი დამხმარე ზმნა გვჭირდება ამ დროში, ან ეთხი, ან ავუარი. ავუარი არის უმრავლესობა ზმნებთან დაკავშირებით, ხოლო სულ რამოდენიმე ზმნა, რომელიც ეთხის, ანუ ყოფნა, ეთხ ნიშნავს ყოფნა, ეთხის დახმარებით იუღლება. აქ მოცემული ზმნები ძირითადად არის ავუაღით ნაუღებლები.
ეს არის voir ნიშნავს დანახვა. J'ai vu, როგორც ნახეთ უკვე, ვაუღლებთ დამხმარე ზმნას აწმყო დროში, présentში და ვუმატებთ ჩვენთვის საჭირო, ანუ საუღლებელი ზმნის participe passé-ს. Voir ზმნის დანახვის participe passé არის vu. და ამ შემთხვევაში იქნება j'ai vu, ანუ დავინახე. Passé composé პირდაპირ რომ ვთარგმნოთ ქართულად იქნება მე მაქვს ნანახი, მე მაქვს ნაჭამი, მე მაქვს დადებული. ანუ თუ სიტყვაზე დაგავიწყდათ passé composé როგორ ვაწარმოოთ, ესე გონებაში თარგმნეთ მე მაქვს გაკეთებული. J'ai fait და მე მაქვს j'ai და fait არის გაკეთებული და მიიღებთ passé composé-ს. ან მე მაქვს დადებული j'ai donné. ქართულად კი თარგმნება დავდე, მაგრამ პირდაპირ სიტყვით რომ თარგმნოთ არის მე მაქვს გაკეთებული, მე მაქვს ნანახი, მე მაქვს ნაჭამი. მართალია ეს პირდაპირ იმას არ ნიშნავს, მაგრამ დაგეხმარებათ რომ თავიდან მაინც ისწავლოთ მარტივად. და უარყოფითი არის je n'ai pas vu. ვთარგმნით არ ვნახე, არ მინახავს, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვთარგმნოთ არ მაქვს ნანახი. თუმცა ნიშნავს არ მინახავს. და ანალოგიურად არის u-ზე დამთავრებული ზმნები devoir. devoir არის ვალდებულება. J'ai dû მე მომიწია, ასე ვთქვათ. avoir თვითონ avoir-ი არის passé composé-ში, avoir-ის დახმარებით იუღლება. J'ai eu recevoir არის მიღება. J'ai reçu მივიღე. pouvoir არის შეძლება. J'ai pu შევძელი. vouloir არის სურვილი. J'ai voulu მე მომინდა და boire არის სმა და j'ai bu ნიშნავს მე დავლიე. ილია არის ითარგმნება როგორც არის. წარსულში თუ გვინდა ილია იქნება ილია იყო. ანუ შეიძლება ასევე ითარგმნოს როგორც შემთხვევა ჰქონდა. ილია ამ სიტყვებში ასო რომ არის, ეს ნიშნავს avoir-ის მესამეს. აი ხო არის j'ai, tu as, მე მაქვს, შენ გაქვს და il a, მას აქვს. ანუ ეს მესამე პირის არის ნიშნავს აქვს. თუმცა აქ ვიყენებთ როგორც არის. lire ნიშნავს წაკითხვას და j'ai lu წავიკითხე. tenir არის დაჭერა, j'ai tenu დავიჭირე. obtenir იქნება როგორც მსგავსად როგორც tenir და იქნება j'ai obtenu მივიღე. მოვიპოვე. perdre ნიშნავს დაკარგვა. j'ai perdu დავკარგე. je n'ai pas perdu არ დამიკარგავს. tu as perdu შენ დაკარგე. tu n'as pas perdu შენ არ დაკარგე. attendre არის დაცდა. j'ai attendu არის ვიცადე. répondre არის პასუხი. j'ai répondu vous პასუხე. entendre არის გაგონება. j'ai entendu გავიგონე. vendre არის გაყიდვა. j'ai vendu გავყიდე. ამ მაგალითებში participe passé არის attendu, répondu, entendu და vendu. ყველა ეს არის participe passé. თუ გკითხავენ მაგალითად რა არის ზმნა vendre-ის participe passé, ვუპასუხებთ vendu. რა არის ზმნა perdre
ანუ დაკარგვის პარტიციპასე, ეს არის perdu. და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მესამე ჯგუფის ზმნების პარტიციპასეები ვიცოდეთ ზეპირად. აი, ყველაზე მნიშვნელოვანია ეს. გადავიდეთ სავარჯიშოებზე. პირველ სავარჯიშოში გვთხოვენ, რომ ვიპოვოთ ჩვენს წაკითხულ დიალოგში ზმნები, რომლებიც არის პასე კომპოზეში ნაუღლები და მივცეთ, ანუ ჩავაყენოთ ისინი საწყის ფორმაში. მაგალითად, თუ წერია j'ai entendu, მე გავიგონე, ვიტყვით, რომ ეს არის პასე კომპოზე და entendu-ს ზმნის საწყისი ფორმა არის entendre, გაგონება და ანუ სწორი პასუხი იქნება entendre. მეორეში არის ზმნები აწმყო-დროში ნაუღლები და გვთხოვენ, რომ ვაუღლოთ პასე კომპოზეში. ყველა ზმნა, რაც აქ წერია, უკვე ვთარგმნეთ. მესამეში კითხვას გვისვამენ და უნდა ვუპასუხოთ ან კი, ან არა. Vous avez vu un bon film? ნახეთ კარგი ფილმი. პასუხი იქნება oui, j'ai vu un bon film. ან oui, nous avons vu un bon film. გააჩნია ორივე სწორია. Tu as attendu longtemps? დიდი ხანი იცადე? Ils ont eu un accident? მათ რაიმე შეემთხვათ? მეოთხე, il a répondu à lettre, წერილს უპასუხა? მეხუთე, tu as perdu l'adresse? მისამართი დაკარგე? მეოთხე, იგივე ზმნა უნდა გამოვიყენოთ და უბრალოდ პასე კომპოზეში ჩავაყენოთ. მაგალითად, en général, როგორც წესი, j'attends le bus 10 minutes, მე ვუცდი ავტობუსს 10 წუთი, mais hier j'ai attendu presque 20 minutes. ანუ როგორც წესი ავტობუსს ვუცდი 10 წუთი, მაგრამ გუშინ ველოდე 20 წუთი. ანუ იგივე ზმნა რაც არის აწმყო დროში ნაუღლები, გვთხოვენ რომ ვაუღლოთ passé composé. En général, nous n'entendons pas de bruit dans l'immeuble. როგორც წესი ჩვენ არ გვესმის ხმაური შენობაში, mais hier soir, მაგრამ გუშინ და უნდა ვთქვათ მომესმა ხმაური. მოგვესმა ხმაური. მესამე, d'habitude, ils ne lisent pas le journal. როგორც წესი ისინი არ კითხულობენ ჟურნალს, mais dimanche dernier, მაგრამ გასულ კვირას და უნდა ვთქვათ მათ წაიკითხეს. Normalement, je peux prendre le bus, მეოთხე, როგორც წესი ავტობუსით ვგზავრობ ხოლმე, mais hier და უნდა ვთქვათ მე არ მიმგზავრი ავტობუსით. გზავრობა ამ შემთხვევაში ფრანგულად იქნება ზმნა აღება, prendre. და მეხუთე, d'habitude, როგორც წესი, je ne dois pas travailler tard, არ უნდა ვიმუშაო გვიანობამდე, mais lundi dernier, მაგრამ წინა ორშაბათს და უნდა ვთქვათ მე ვიმუშავე გვიანობამდე. რაც შეეხება მეხუთე სავარჯიშოს, tu vas voir Paul? Paul-ს ხვდები? Non, j'ai déjà vu Paul. არა, უკვე შევხვდი Paul-ს. კითხვას გვისვამენ და უნდა ვუპასუხოთ, რომ ეს უკვე გავაკეთეთ და შეგიძლია თქვათ hier გუშინ, la semaine dernière გასულ კვირას, récemment ახლახანს, jeudi ხუთშაბათს, მოკლედ როცა გინდათ. Tu vas répondre à cette lettre? ამ წერილს უპასუხებ? მეორე, il va voir ce film? უყურებს ამ ფილმს? მესამე, vous allez lire l'article? სტატიას წაიკითხავთ? მეოთხე, ils vont recevoir la réponse? პასუხს მიიღებენ? და მეხუთე, elle va prendre sa voiture? ის თავის მანქანით ანუ prendre la voiture ნიშნავს მანქანაში რომ ჯდები და მიდიხარ, მანქანით წასვლა. ანუ გვეკითხებიან ის თუ წავა თავის მანქანით. და უნდა უპასუხოთ არა, ის არ წავა თავის მანქანით. აქ prendre კი არა, vendre წერია უკაცრავად. Elle va vendre sa voiture?
ანუ თავის მანქანას გაყიდისო? მეგონა რომ ბრანდღე წერა. და არა უკვე გაყიდა უნდა ვთქვათ. Non, elle n'a déjà vendu la semaine dernière. წინა კვირას გაყიდა თავის მანქანა უკვე. და მეექვსეში რა უნდათ? რა ცუდი დღეა. და გვეუბნებიან ფრაზებს, რომელიც დაგვეხმარება აღწეროთ ეს ცუდი დღე. Ne pas entendre le réveil, მაღვიძარის ვერ გაგონება, attendre le bus, ავტობუსის ლოდინი, perdre mes lunettes, ჩემი სათვალეების დაკარგვა, avoir une réunion inutile, უსარგებლო შეხვედრის ქონა. აქ ერთი წესი უნდა გაითვალისწინოთ, როდესაც i და n-ი წერია, იკითხება en. მაგრამ, როდესაც მოჰყვება ხმოვანი, როგორც სიტყვაში inutile, თუ is და n-ს მოჰყვება ხმოვანი, მაგ შემთხვევაში წაიკითხება inutile და არა inutile. წაიკითხება inutile. მოულოდნელი იქნება inattendu და არა unattendu. Ne pas voir Valentin, Valentinis არ ნახვა, არ შეხვედრა. Ne pas recevoir la réponse de Julie. Julie პასუხის არ მიღება და devoir rester tard au bureau. სამსახურში გვიანობამდე დარჩენა. უნდა ის რომ უნდა დარჩეთ სამსახურში, ოფისში გვიანობამდე. ანუ უნდა თქვათ რომ მე ვერ გავიგონე მაღვიძარა, მე ველოდე ავტობუსს, მე დავკარგე სათვალეები, მქონდა უსარგებლო შეხვედრა, ვერ ვნახე ვალენტინი, არ მივიღე ჟულის პასუხი და მომიწია დავრჩენილიყავი ოფისში დიდი ხანი. ყველა მზნის უღლება საჭიროა პასე კომპოზეში. Voilà, სულ ეს იყო დღეს და წარმატებებ ყველას.